ამ ვიდეო გაკვეთილში ნახავთ თუ როგორ დავაინსტალიროთ Whiteboard-ი. უნდა შევიდეთ Microsoft Store-ში, ამ შემთხვევაში საძიებო სტრიქონში ვკრიბავთ Store-ი, შემდეგ ვაწყაბებთ და გამოდის ესეთი პანჯარა. უნდა შევიდეთ ჩვენს account-ში, თუ არა ვართ შესული, თუ არ არის საჭირო, მაგრამ უნდა შევიდეთ. შემდეგ გამოსულ ჩამონათვალში არის დავამატოთ სამუშაო ან სკოლის account-იო, ვაწყაბებთ აი ამაზე. წერთ ელექტრონულ პოსტას, ვაძლევთ ბრძანებას next. შეგვაქვს ჩვენი ელექტრონული პოსტის პაროლი და ვაძლევთ sign in-ს შესვლას. ვადასტურებთ ველოდებით ცოტა ხანს. ვადასტურებთ ისევ და ჩვენ ნახავთ, რომ აი აქ ჩამონათვალში ჩაჯდა სიტყვა ემისი. show all მივცეთ. აი აქ არის. ვაწყებებთ აი ამ ღილაკზე. და ვაძლევთ ბრძანებას install. ველოდებით 51 მეგაბაიტია. 52 უკვე ინსტალირებს. და ეს დაინსტალირებულია, შეგვიძლია გავუსვათ აი აქედან, ან შემდეგ დავხუროთ ეს პანჯარა. შემდეგ ყოველთვის შეგვიძლია მოვძებნოთ აი საძიებო სტრიქონიდან. ჩავწეროთ Whiteboard-ი. და აქედან გავუშვათ ეს აპი. მივცეთ accept-ი და ვითანხმოთ. მივცეთ რომ დაიწყოს და ჩვენი Whiteboard-ი გაეშვა. აი აქ დაეწერება ჩვენი ელექტრონული პოსტის ასობგერები, ანუ ჩვენი სახელაგვარი გიორგი ხომასურიძე ამ შემთხვევაში. მადლობა ყურადღებისათვის.